ყველაზე დიდი საჩხერელი შემიძლია გითხრა. ეს არის ადამიანი, რომელიც ყველაზე მეტად არის შეყვარებული თავის სოფელზე, თავის რაიონზე, თავის ქვეყანაზე, საქართველოზე. ყველაზე დიდი პატრიოტი შემიძლია ასე თქვა, რასაც მისი საქმეები აჩვენებს. და მინდა გითხრათ, მოქალაქეობა ჩამორთმეული, მაგრამ ყველაზე დიდი მოქალაქე საქართველოს. ერთი რაც მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გუნდის სახელით თითოეული ჩვენი თანაგუნდელის სახელით მინდა იცოდეთ, რომ ჩვენგან ერთი ნაბიჯი არ იქნება უკან. ბოლომდე ვიდგებით თქვენს გვერდით, ქართველი ხალხი. ვერც სააკაშვილი, ვერც თავისი გამგებლები, მათი ცოლები, დედი, სიდედრები, მათი ქვები, ვერაფერი ვერ შეაჩერებთ. ჩვენ ყველა ერთად აუცილებლად გავიმარჯვებთ ოქტომბერში, მხოლოდ ამ მხოლოდ მშვიდობიანი იქნება. გეთქვით რა, ეს ბოროტის სიზმარი დავამთავრეთ. აი, ხანდახან რაღაცა ცუდი რო გაგვახსენდა, მარტო რო ფიქრობ ადამიანი, რო არ მეტყველებ, მარტო გონებაში რო მეტყველებ და თუ იეშმაქს რო იყო. აი, ოქტომბრის მერე თუ იეშმაქს, გვაქვს რას უყოლოდ. ქართული ოცნება გაიმარჯვებს ოქტომბერში თქვენი მხარდაჭერით. ბიძინა ივანიშვილი იქნება საქართველოს მთავრობის მეთაური და პრემიერ მინისტრი და საქართველო იქნება გამარჯვებული. ეს დამთავრდა, როცა 7 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა თავისი განცხადება. ეს იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გარდაცვალების მაუწყებელი დღე. უნდა ჩაგვესახა ზოგადად ახალგაზრდებს, წვენით ავახსოვროთ სულები. დავწამოს რომ გამარჯვებს და უკვე გამარჯვებულია ქალბატონი მარანა კოლაკაძე. და ზოგადად ქართული ოცნება და საქართველოს მომავალი.